იქცნება დემოკრატიული საქართველოს გორისა და კასპის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი გიორგი ხოჯევანიშვილი პარტიის საარჩევნო სიის პირველი 20-ის წევრთან. მარიამ ქვევიშვილთან ერთად გორისა და კასპის კულტურისა და ტურიზმის წარმომადგენლებს შეხვდა. გიორგი ხოჯევანიშვილმა რეგიონში კულტურისა და ტურიზმის მიმართულებით განხორციელებული პროექტები შეაჯამადა. იმ გეგმებსა და ინიციატივებზე ისაუბრა, რის განხორციელებასაც სამომავლოდ გეყავს. როგორც დეპუტატობის კანდიდატმა აღნიშნა, შიდა ქართლის სახელმწიფო რწმუნებულად მუშაობისას მჭიდროდ თანამშრომლობდა კულტურის, ხელოვნების, შემოქმედებითი სფეროს წარმომადგენლებთან და ეს თანამშრომლობა კვლავაც გაგრძელდება. მისივე თქმით, შიდა ქართლის რეგიონში ტურისტული მიმართულებით ბევრი რამ გაკეთდა. შეხვედრას კასპის მერობის კანდიდატი ვახტანგ მაისურაძე და ქართული ოცნების კასპის მაჟორიტარი დეპუტატი ირაკლი მეზურმიშვილიც ესწრებოდნენ. ჩვენი დღევანდელი შეხვედრის მიზეზი ასევე არის ის, რომ ვისაუბროთ იმ საკითხებზე, რომელიც შეიძლება თქვენთვის აქტუალური იყოს, მნიშვნელოვანი იყოს, თქვენთვის ამ შემთხვევაში იგულისხმება ჩვენი რეგიონი, ჩვენი მიმართულებები. ლაგარიყულას ტერიტორიაზე ჩვენ შეხვედრა ჰქონდა კულტურის, თეატრის და ტურიზმის სფეროს წარმომადგენლებთან, წარმატებულ ადამიანებთან, რომლებიც ჩვენ რეგიონს ემსახურებიან. ჩვენ მათთან ერთად ვისაუბრეთ სამომავლო გეგმებზე, რომელიც ჩვენ ერთად უნდა განვახორციელოთ იმისთვის, რომ ტურიზმი, კულტურა, განათლება კიდევ უფრო ძლავრად იყოს წარმოდგენილი ჩვენს რეგიონში და მე ამ ადამიანებთან ერთად, ვისი მხარდაჭერის იმედიც მაქვს, მომავალში ბევრ საქმეს გავაკეთებ. ჩვენ მქონდა ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან საინტერესო შეხვედრა ტურიზმის, კულტურის, ისე როგორც თეატრალური სფეროს წარმომადგენლებთან. ძალიან ბევრი საინტერესო საუბარი შედგა იმ გეგმების შესახებ, რომლებიც ჩვენ გუნდს უკვე გააჩნია მომდევნო 4 წლის განმავლობაში. ძალიან ბევრი საინტერესო იდეა მოვისმინეთ, მათ შორის დამსწრეს საზოგადოებისგან და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ძალიან სასიამოვნოა იმის აღნიშვნა, რომ მაჟორიტარობის კანდიდატი ბატონი გიგი ხოჯევანიშვილი სარგებლობს უდიდესი მხარდაჭერით მოსახლეობისგან, რაც რა თქმა უნდა გვაძლევს იმის თქმის საშუალებას, რომ ის უპირობოდ პირველივე ტურში გაიმარჯვებს. ჩვენი დღევანდელი შეხვედრის მიზეზი